თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ ჭიჭინაძის გამზირზე მოქალაქეებისგან ამ ქუჩის გათავისუფლებას და გაწმენდას წყლის ჭავლით ცდილობს პეცრაზმი შიდა ტერიტორიიდან, ესე იგი პარლამენტის არათუ შენობის ირგვლივ იყოს პეცრაზმი განლაგებული, არამედ იგნით მთელ სეზონში. და თქვენ ხედავთ მოქალაქეებს, რომლებიც უპირისპირდებიან ამ წყლის ჭავს და ეს საერთოდ არაშინებს ადამიანებს, შესაძლოა წყლის ნაკადთან რამდენიმე მათგანი იდგეს, თუმცა ირგვლივ ამ ქუჩაზე ზემოთაც და ქვემოთაც არიან მოქალაქეები. ახლა კიდევ ერთი ჭავლი იქნება აი ამ ჯებირების. თქვენ ხედავთ, რომ აქ მოქალაქეები უპირისპირდებიან მათ შორის წყლის ჭავს. აქ გარე ტერიტორიაზე ამ ეტაპზე მე ჯერჯერობით ვერ ვხედავ, ან უბრალოდ მხედველობა არ მიწყობს ხელს, რომ დავინახო გარე ტერიტორიაზე ჭიჭინაძეზე არის თუ არა სპეცრაზმი. იყო გარკვეული დროის განმავლობაში, თუმცა ახლა წყლის ნაკადის იქეთაც და აქეთა მხარესაც მე ვხედავ მოქალაქეებს მხოლოდ. არ მინდა რომ კამერა დაზიანდეს, ოდნავ ქვემოთ ჩავალთ. როგორც ჩანს, ესე იგი სპეცრაზმი იყო შიდა ტერიტორიაზე წყლის ჭავლის მანქანა იყო შიდა ეზოში მობილიზებული იმისთვის, რომ ამ ტერიტორიაზე მოქალაქეებს ყოფნაში ხელი შეუშალოთ, თუმცა როგორც ჩანს მოქალაქეები მაინც აქედან წასვლას არ აპირებენ. ყოველ შემთხვევაში ასე აკვირდებიან, როგორ უპირისპირდება მათ სპეცრაზმი საქართველოს და ევროკავშირის დროშებით, ისევ დგანან და ელოდებიან, რომ მოვლენები ზუსტად ისე ვითარდება, როგორც მაგალითად გუშინ მოხდა, რომ აი ამ პარლამენტის ირგვლივ ტერიტორია გაწმინდეს ჯერ მოქალაქეები და შემდგომ დაიძრა სპეცრაზმი რუსთაველის გამზირზე. თუმცა აქ საინტერესო ის არის, რომ წყლის ჭავსაც უკვე შეეჩვია აქ ხალხი, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ამ პროტესტს ასე და ამას უპირისპირებს ქართული ოცნება. უნდა ითქვას, რომ არანაირი საფუძველი არ არსებობდა ამ ტერიტორიაზე. ყოველ შემთხვევაში ჩვენ რამდენიმე საათი აქ ვუყურებთ მოვლენებს და არ არსებობდა საფუძველი, რომ წყლის ჭავლი გამოეყენებინათ. ამ აქციის მონაწილეების წინააღმდეგ გამომდინარე იქიდან, რომ ეს იყო ეს მშვიდობიანი აქცია იყო, თუმცა ახლა ნივთებს ისვრიან შიდა ტერიტორიაზე, რაც ბუნებრივი ასევე გამოიწვევს დაპირისპირებას. ნაგვის ურნა მიიტანეს ახლა ჯებირთან იმისთვის, რომ მან შეაკავოს წყლის ნაკადი. წყლის ნაკადი მოქალაქეები აქ დაშლას არ აპირებენ. შეიძლება ითქვას, რომ უფრო უყურებენ ამ პროცესს ირგვლივ, დგანან და ელოდებიან, როდის დასრულდება ეს გამომდინარე იქიდან, რომ ეზოდან გამომავალი წყლის ნაკადი აქ მოქალაქეებს ხელს საერთოდ არ უშლის. ისინი პირიქით ცდილობენ, რომ ამას დაუპირისპირდნენ. უზურპატორებო! თქვენ ხედავთ, რომ მოქალაქეები არიან ჭიჭინაძის გამზირზე, აქ ჩებიან და მიუხედავად იმისა, რომ აი ასეთ ძალას იყენებს ქართული ოცნება და შინაგან საქმეთა სამინისტრო მათ წინააღმდეგ, ამ ეტაპზე მხოლოდ ის ტერიტორიაა თავისუფალი, საითაც მიედინება წყლის ნაკადი. სხვა შემთხვევაში, როგორც ზემოთ, ასევე ქვემოთ არის, სხვა შემთხვევაში არის ზემოთ და ქვემოთ. აი წყლის ჭავლი გამოიყენება ასევე ზემოთ, თუ არის საშუალება ოპერატორს, რომ აი იქეთა მხარესაც, ანუ პარლამენტის უკანა მხარეს ასევე წყლის ჭავლი ცდილობენ მოქალაქეების დაშლას. ესე იგი მოქალაქეს, რომელიც ამ ტერიტორიაზეა, ზემოთ დახვდება წყლის ჭავლი და აქაც ჭიჭინაძის გამზირზეც დახვდება წყლის ჭავლი. აი ასეთი სიტუაცია ახლა ჭიჭინაძის გამზირზე და პარლამენტის უკან, სადაც ჩვენ აქედან ვხედავთ, რომ წყლის ჭავს სპეცრაზმი იყენებს ზედა ტერიტორიაზეც.